Sofiko Shatirishvili, Ketevan Tevzadze, Merab Makharadze, Ketevan Mamaladze, Georgi Pakeliani. Ეს არასრული ჩამონათვალია იმ სპორტსმენებისა, რომლებმაც ახალციხეში მძლეოსნობაში ღია საერთაშორისო ჩემპიონატში მიიღეს მონაწილეობა და საუკეთესო შედეგები აჩვენეს. შეჯიბრზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებულ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა ძეოსანთა სექციის გუნდმა შინ სამი ოქრო, ხუთი ვერცხლი და ორი ბრინჯაო წამოიღეს. სიგრძეზე ხტომა, ბადროს ტყორცნა, რბენა, ახალგაზრდებმა საუკეთესო შედეგები ამ სახეობებში დადეს. საერთაშორისო სპორტულ ასპარეზობაში საქართველოს ნაკრებ გუნდებთან ერთად ლატვიის ნაკრებიც იღებდა მონაწილეობას. ტურნირის ბოლო სპორტსმენები თასებით, მედლებით, სიგელებითა და ფულადი პრემიებით დაჯილდოვდნენ. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც გვერდში მიდგანა, განსაკუთრებით ჩემ ოჯახის წევრებს და უდიდესი მოტივაცია მომცა გიორგი ხარაზიშვილმა და ერთი სიტყვით პატარა ოჯახის წევრები ვითვათ რა. დიდი წვლილი მოუძღვის მარინა კოტრიგაძეს, რომელიც ზრუნავს ჩვენ წარმატებაზე. ჩემი ტრენერის დამსახურება როა ასეთ შედეგზე ვბრძოლოთ ყველა ჩვენთაგანი და ყველა ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენი შედეგებით. ძალიან კარგი შეჯიბრება ყველა წელიწად ჩტარდება და მნიშვნელოვანი იმით არის, რომ ძირითადად ვთქვათ პირველ მეორე ადგილზე და მესამე ადგილზე გასულები ჯილდოვდებიან ფულადი პრემიებით და ბავშვებს ძალიან მოსწონს და უყვარს და სახალისო არის მათთვის, იმიტომ რომ ელოდებიან ჯილდოს და თავისთავად აქედან უფრო მონდომებულებიც არიან ხშირ შემთხვევაში და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენმა გუნდმა ძალიან კარგად იასპარეზა, იმიტომ რომ მოვიპოვეთ სამი ოქრო, ხუთი ვერცხლი და ორი ბრინჯაო. და მე კმაყოფილი ვარ ჩემი მოსწავლეების იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვებმა აჩვენეს საუკეთესო შედეგები. მაგალითად, ქეთი თევზაძემ გააუმჯობესა თავისი შედეგი, ასევე ჩვენი ნაკრების წევრებიც იყვნენ ჩამოსული, ქეთი მამალაძე და სოფო შატირიშვილი, რომლებმაც პირველი ადგილები აიღეს ბადროს ტყორცნაში. მე მინდა მათ ტრენერს, ნაკრების მწვრთნელს დავით მანთიძეს გადაუხადო მადლობა, რომ ის ჩვენს გვერდში დგას.